მოგესალმებით, ეს კვირის თემა ამინატა გოგელია ვარ. ზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები ქალაქის მერ საჯარო ინფორმაციის დამალვაში ადანაშაულებენ. ამის შესახებ ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელ შარშენძემ სპეციალურ ბრიფინგზე ისაუბრა. შარშენძის ბრალდებებზე კომენტარი არ გააკეთეს ქალაქის მერიაში, სადაც მხოლოდ ის აღნიშნავს, რომ დეპუტატის მიერ გამოთხოვილი ინფორმაცია პერსონალურ მონაცემებს შეიცავს. ეს არის დოკუმენტი, რომელიც მათყობინებს, რომ ინფორმაცია, რომელიც მე გამოვითხოვე 25 მარტს, არის ძალიან კონფიდენციალური და აკრძალული აქვს მერიას, რომ გადმოცეს ეს ინფორმაცია. რა შეეხება ეს ინფორმაცია? ეს იყო, წაგიკითხავთ მე განცხადების ტექსტს, ვთხოვთ კანონით დადგენილ ვადებში, მომეწოდეთ ინფორმაცია 2014-15 წლებში გაცემული ერთჯერადი სოციალური დახმარებების შესახებ. სახელობითი სია, ასევე საგარანტიო წერილების შესახებ სახელობითი სია ინფორმაცია. ეს არის საბიუჯეტო თანხები, რომელიც არანაირად და საბიუჯეტო თანხების განკარგვის განკონტროლება სურდა ამ ინფორმაციის გამოთხოვით, ვინაიდან ჰქონდა ინფორმაცია, რომ ერთჯერადი დახმარებები, სოციალური დახმარებები არ გაიცემოდა იმ ადამიანებზე, რომლებსაც ეს ესაჭიროება, არამედ ეს გაიცემოდა აქტივისტებზე, აქტივისტების ოჯახებზე. სწორედ ამიტომ ვითხოვე, რომ ინფორმაცია გადამემოწმებინა, გადამეკონტროლებინა, მაგრამ პასუხათა მერიისგან მოვიდა პასუხი, რომ ამ ინფორმაციას ვერ მომცემს, ვერ მომაწოდებს, რადგან ეს არის ძალიან კონფიდენციალური. მე ეჭვი მაქვს, რომ ინფორმაცია, რომელიც მე მქონდა, არის მყარი და სწორედ ეს არ სურდა მერიას და მერს, რომ საჯარო გამხდარიყო, გადამემოწმებინა, გამეკონტროლებინა და მცდელობა აქვს მას, რომ დამალოს ამ სახით დამალოს საბიუჯეტო თანხების განკარგვა და ამ სახით დამალოს ვიზე გასცემს ის ერთჯერად სოციალურ დახმარებებს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მთისპირში მცხოვრები მარკოიძეების ოჯახი ხელისუფლების დახმარების მოლოდინშია. ოჯახში, სადაც ორი სიმსივნი დაავადებული ადამიანი და ორი მცირეწლოვანი ბავშვი ცხოვრობს, არავინ მუშაობს. ნახეთ გიორგი გირკელიძის და ჟანა მეგრელიშვილის სიუჟეტი მაღალმთიანი სოფლიდან. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მთისპირში მცხოვრები მარკოიძეების ოჯახი უსახურ სახლში ცხოვრობს, სადაც საცხოვრებლად არანაირი პირობები არ არსებობს. მათი ყოველდღიურობა უმძიმესია, მეზობლების ნაამბობი კი მტკივნეული და შემაშფოთებელი. პრობლემები გვაწუხებს და ქმარი უმუშევარი მყავს. მამამთილი ავადმყოფი, დამთილი ავადმყოფი. მამამთილს ყელზე სიმსივნე აქვს, ასევე დედამთილს თავში აქვს. ჩემმა ქმარმა გესი შევიდა მამუშავით. არა მუშავს. მინდა რომ დაწყებო მუშაობა. მარტო ხელები მივარტ ხო ხედავს და არავითარი შემოსავალი ჩვენ არ გვაქვს. ერთი პენსია, პენსია რას უშველის? მარკოიძეების მრავალსულიანი ოჯახი, სადაც ორი სიმსივნი დაავადებული და ერთი მცირეწლოვანია, მხოლოდ სოციალური დახმარების იმედზეა. პატარა ბავშვი ყავს, წლინახეური არის, საჭმელი ცხოვრიცი, პამპერსის ფული არ არის, საჭმლის ფული არ არის. და ძალიან მინდა რომ დაგვახმარო. თუ რამ დაგვახმარებიან, თუმეტეს თუ ამუშავებენ, ეგ იქნება ყველაზე უკეთეს. და ამ მიწის ნაკვეთის გამო არ გამოაგდებენ კიდე. მე იმედს ვიტოვებ, რომ ამ სიუჟეტს აუცილებლად გამოეხმაურება ზურგეთის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა და ამ ადამიანებს დახმარებას გაუწევენ. გურიას აპრილის ბოლომდე ახალი გუბერნატორი ეყოლება. ამის შესახებ მედიას ახალ გურიანიუს ირაკლი ღარიბაშვილმა განუცხადა. დაახლოებით ორ კვირაში გურიას ახალი გუბერნატორი ეყოლება. აქამდე იმიტომ არ დავნიშნო, ეს იყო ჩემთვის განსაკუთრებულად საპასუხისმგებლო საქმე. განსაკუთრებით ვარჩევდი კანდიდატთან, ყავდა მოვალეობის შემსრულებელი. ორ კვირაში შეუსახელებ ჩემს საყვარელ გურულებს, გუბერნატორს კითხა ირაკლი ღარიბაშვილმა. ჩვენი შეკითხვამდანაც სწორი იყო გავრცელებული ინფორმაცია, რომლის თანახმადაც გურიის გუბერნატორის პოსტზე ამ დრომდე ორი კანდიდატი, ჰოვა არობელიძე და გოჩა მეგრელიშვილი განიხილებოდა, უპასუხოდ დარჩა. ღარიბაშვილმა მხოლოდ იზგვითხრა, რომ საზოგადოებას გურიის ახალ გუბერნატორს დაახლოებით ორ კვირაში წარუდგეს. ჩვენი ინფორმაციით მეგრელიშვილისა და არობელიძის კანდიდატურებს ახალი კანდიდატურა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანუყაძე დაემატა. ჭანუყაძე იმ გამგებლებს შორისაა, რომელსაც პრემიერმა ნამუშევარი შეუქო, საუკეთესო გამგებელი უწოდა. მოწინავე გამგებლებში დაასახელა. გვითხრეს ისიც, რომ ირაკლი ღარიბაშვილი გურიას აპრილის ბოლოს მას შემდეგ ეწოვა, რაც გუბერნატორს დანიშნავს.
Touch and what the Agnishnu informatias work of the Ambosomamisha Chuengangaiko. In some toshi took each and was a martla the nation of a governor to get his municipal that you regard Sharchon of Chatarabagateva Sachiro. As opera mal, premier is David with Orkurashi Gairgoa. Salam Gures, a Hali governor Oliver the Gairgo, the Nishna Baturavadam, the Lerchen, and we manadu Nahot, Chuin traditional rubric of old Mexer Boris, Utrizlis Archon of Shesak. საპრეზიდენტო არჩევნების პარალელურად ტარდებოდა პარლამენტის მაჟორიტარი წევრების არჩევნები 11 საარჩევნო ოლქში, რომელშიც გამარჯვებული ვერ გამოვლინდა 2003 წლის ნოემბრის საპარლამენტო არჩევნებში. მათ შორის იყო ლანჩხუთი, სადაც ბიძინა გუჯაბიძემ საკმაოდ დიდი უპირატესობით გაიმარჯვა. საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდა 6 კანდიდატი. პარტიებს, რომლებიც არ უჭერდნენ ხას ვარდების რევოლუციას ან დისტანცირებული იყვნენ მისგან, როგორებიც იყვნენ ახალი მემარჯვენეები საქართველოს ლიბერალისტური პარტია და დემოკრატიული აღორძინების კავშირი, საპრეზიდენტო კანდიდატები არ წარუდგენიათ. Archenevi Mikhail Saakashvili's გამარჯვებით დამთავრდა მანხმათა თითქმის 97% მიიღო. ამავე წლის 28 მარტის ხელახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა პროპორციული საარჩევნო სისტემით. არჩევნებში მონაწილეობდა 17 პარტია და 7%-იანი ბარიერი გადალახეს ნაციონალურ მოძრაობამ დემოკრატებმა. შესაბამისად მიიღეს 135 მანდატი და მემარჯვენე ოპოზიციამ რეწველები ახლები, რომლებიც 15 მანდატს დასჭირდნენ. Aia se chiar era ureta sa odihnesc sau urma arcevne ma beori da pira bida cu a mise economi corim de gomare obis cam job obis molodi trachte bat gres ragam ot obis cine shed gas cu a canera probleme bia tu xebs mosakle bas ta sa ke tebda rasvera ke tebs xale suple baram de nimet uci am des xam nishno lan tebs sa sa obrat studiashi stum reptan erta da obrum da pita cu a odet. Ჩვენ ისევე თარში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი ირაკლია ხობაძე, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი და ბატონი თამაშ ჯინჭარაძე. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე, მაყურებლისთვის უფრო რომ გამოვარტო, ბატონი ირაკლი დღეს არის პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ის კოალიცია ქართულოცნებას წარმოადგენდა, უფრო მეტიც, ერთი წლის წინ ბატონი თამაზის მოადგილე იყო, ბატონი თამაზი როცა ასრულებდა გამგებლის მოვალებას, ძალიან საინტერესო თქვენი დებატები როგორი იქნება, მაგრამ სანამ დებატებს დავიწყებთ, მაგ ერთში შეკითხვა თითოეულ თქვენგანთან, ბატონ თამაზ დავიწყებ თქვენთვის. თქვენ ხართ, ну, чиновники, მაგრამ ხართ ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქეც ამავე დროს. მაინტერესებს ქვეყანაში არსებული პრობლემებიდან თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული რომელია? ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს ქვეყანა, სადაც პრობლემა არ იყოს. მით უმეტეს, ესეთ ქვეყანაში, ოდესაც თითქმის 20-წლიან მართველობის პერიოდში ნაკლებად ეგრესა ესეთი ხელისუფლება, რომელიც ყოველთ ხალხის სურვილების გათვლაზე იქნებოდა ორიენტირებული. ახედა გამომდინარე, ახლა გამიჭირდება და კონკრეტება, მაგრამ რა თქმა უნდა, გაკეთებულთან ერთად პრობლემებიც არის. კონკრეტულად თქვენთვის ყველაზე მთავარი პრობლემა რომელია? აი თუნდაც სოციალური ფონის კიდევ უფრო გაუმჯობესება, აი თუნდაც. ნუ სოციალური ფონი არის პრობლემა თქვენთვის ამიტომ საერთოდ. რა თქმა უნდა, მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ამ სფეროშიც თავისთავად დღითი დღე იზრდება, ის ვალდებულებები სრულდება, რაც ხალხისთვის ჩვენი ხელისუფლებაში აღებული ვალდებულებები სრულდება, მაგრამ ვფიქრობ იმას, რომ უფრო მეტია საჭირო და აუცილებლად მომავალში კიდევ გადაიზრდება ნაბიჯები დადებითი, რა თქმა უნდა. ბატონო, თქვენ რა სიტყვით ყველაზე მთავარი პრობლემა თქვენთვის რა არის ქვეყანაში? ინგლისში მოგესალმებით. მე და მოგილოცეთ ეს ახალი სტუდია გადათორდა. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ძირითადად პრობლემა ის არის, რომ აი ოცნება აქტიურად მეც ვიყავ მაშინ ოცნების წევრი ჩავებით. და ძირითადად ჩვენი დევიზი იყო სამართლიანობის აღდგენა. დღესდღეობით სამართლიანობის აღდგენაზე ვინც ბრძოლობს, შეწირულები არიან, ორი ადამიანი ყავს და ანუ უცნობა უნდა იყოს იმის პასუხისმგებლობა, რომ მინიმუმ მაინც ის მებრძოლები, ვინც სამართლიანობის აღდგენას
ბრძოლობს, დაცული მაინც უნდა იყოს. Ну, ეს არის თქვენი აზრით. კი, პირველი ეს არის აუცილებელი. სხვათა შორის ეს ჩვენ ჩავატარეთ ყოლა გადაცემისთვის ვატარებთ გამოკითხვას მოსახლეობაში ერთ-ერთმა ადგილობრივმა წკითხა, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ახლა გამოკითხვა. არსებული პრობლემებს შორის რომელია ყველაზე აქტუალური? თავრობარიც და ეცა სამართლიანობის ზრდა. ჩემი სასწრაფო პირველი უმუშევრობა. უმუშევრობა, უსახმობა და უპენსიოობა. ყველა საინტერესოს პენსიის მომატება. ეკონომიკური მდგომარეობა. უკიდურესად დაძაბულია ცხოვრება. ყველაფერი გაძვირებულია. ვერი ხელმისაწვდომობა არ არის, წამლების კიდევ ხალხს აღარ შეუძლია. ეს საკმებავრო იყო პრემედაც და საფეს ხალხი ესა და პენსიები და ექსერება იყოს კალბასებს თავთავის დროზე იყოს პროექტი ეგ იქნება შემთხვევით ყველაზე პრიორიტეტი თავის დროზე არ იღებთ ხელფასებს? არა ვიღებთ, მაგრამ ხანდახან რა გვენდება და რა გვენდება ეს აი ეს არის ყველაზე მთავარი სიმშვიდე და სიწმარე რომ ჩემი შვილი ქალაქში ცხოვრობს და პარიზში რო შევა არ დაასხეს უკვე თავზე მეთქი ხო არ უნდა მეშინოდეს თავის ჩვენ ისევ ეთერში ვართ, როგორც ჩვენი გამოკითხვა ხატყობს ძალიან ბევრი პრობლემა აწუხებს ადამიანებს, ეს არის პენსიები, სოციალური მდგომარეობა, წამლები, სამართლიანობის აღდგენა და მათ შორის კრიმინალური მდგომარეობა ქვეყანაში. რას გვეტყვით ბატონ თამას დავიწყოთ თქვენგან? დიახ. რატომ ვერ მოხერხთ, ამიტომ ესე დავიწყოთ სამართლიანობის აღდგენა, წინა გადაცემაში სხვათა შორის თქვენი გუნდის წარმომადგენელმა კიდევაც აღნიშნა, რომ ნაც მოძრაობის წარმომადგენლები და დამნაშავეების მე ციტირებას მოვახდნენ დღეს თანამდებობებზე არიან. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ მე არ მინდა თქვათ კითხვა შევცვალო, რა თქმა უნდა, რა კითხვა ცისმება პასუხიც უნდა გაეცეს, რა თქმა უნდა, მაგრამ შევეცდები, რომ ზოგადად დავიტვირთოთ თქვათ იმდენად, რომ მოკლედ რო გვაქვს თქვათ ამ სტუდიაში სასაუბროდ და უფრო რაიონში გაკეთებულ თუ არ გაკეთებულ საქმეებზე ვისაუბროთ ვიდრე თქვათ ისეთ გლობალურ თემებზე, როგორც არის სამართლიანობის აღდგენა, კონკრეტულად სამართლიანობის აღდგენა ადგილობრივებსაც აწუხებთ, თუმცა თქვენი გუნდის წევრები იყვნენ? მესმის აბსოლუტურად და ეს დაგობრივად, რა თქმა უნდა, ესე იგი მაშინ რო გადავიდეთ ის ზოგადად ახლა არ არის ისე რომ საქართველოს თვითონ მთლიანობაში წვეთდეს, ალბათ გასაგებად ვამბობ თავის ბედს, აქ არსებობს უამრავი თქვათ იგივე ევროკავშირიდან დაწყებული უამრავ ქვეყნის დამთავრებული, სადაც თქვათ ისინი თავიანთ სტანდარტებს ითხოვენ ქვეყანაში, რომ ეხლა როცა გვინდა ორი კურდღელი დავიჭიროთ, არ არის ისე, რომ თქვათ ერთბაშად რაიმე ესეთი მოხდეს ქვეყანაში, რომ თქვათ ერთბაშად აღდგეს სამართლიანობა. ამიტომ ამას თავისთავად ეტაპები ჭირდება. ჩვენ ვითხოვთ იმასაც, რომ ქვეყნებმა დაგვეხმარონ, გავხდეთ განვითარებულები, მოიზიდოთ ინვესტიციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოდი უფრო დავაკონკრეტოთ. ვითხოვთ თუ არა იმ ადამიანების პასუხისმგებლობის დაყენებას თქვენ როგორც სახელმწიფო გუნდის წარმომადგენელი, რომელიც თქვენს თანაგუნდელებს 2008-ში, 9-ში, 2010-ში პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით საქათმის ბუდეში უდებდნენ ავტომატის მჭიდებს, აპატიმრებდნენ, მიდიოდნენ ციხეებში და იქ დაკითხვებს აწარმოებდნენ, ქონებებს ართმევდნენ. ეს არის ფაქტები, რომლებიც დადასტურდა უამრავი ადამიანის ჩვენები და შეგიძლიათ ნახოთ გურიანი უსისხლოება. მაგრამ ამის მოთხოვნა მეპირადად არ შემიძლია და აბსოლუტურად ამ კითხვის ადრესატი არ ვარ. იქიდან გამომდინარე, რომ ამ თითოეულ საქმეზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და დავასწროთ, რომ ამ თემებზე, იგივე ჯიქიას, მამუკაცინცაძის და ასე შემდეგ საქმე აღძრული? და მიუხედავად ამისა, ეს ადამიანები, ვინც ეს გააკეთა, დღეს თანამდებობებზე მაინც მუშაობს. რა თქმა უნდა, ეგ არის აღძრული სისხლის სამართლის საქმე. ყოველ შემთხვევაში მეპირადად ვახტე გოჩა ჯიქიას და მაშინ ჩავიდანებ ჩვენ ქუთაისში ყველაფერი. კონკრეტულად ახლა არ ვიცი როდის დასრულდება ეს პროცესი, მაგრამ ყველაფერი გაიგება და ყველაფერს დაეთმობა თავისი საინტერესო. მით უმეტეს ქუთაისში როგორ გამოიძებენ ჯიქიას საქმეს ადამიანები, მით უმეტეს ის პროკურორი, რომელიც დღეს დასავლეთ საქართველოს მთავარი პროკურორია და რომელიც თავის დროზე აქ ოზურგეთში იწიებდა გოჩა ჯიქიას საქმეს. ნახოთ, ბატონო ირაკლი, თქვენ ცოტა ხნის წინ დატოვეთ ქართული ოცნება. მოდი უფრო გავმარტოთ, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ეს ცოტა რთული თემა არის და ეხლა რამდენიმე თქვი კონკრეტული რაღაც ისეთი. ანუ მაშინ შემიძლია მესეჯები თქვა. ანუ როდესაც ხარ რეფორმატორი იმისა, რომ თვითმმართველობის კოდექსის შექმნა, როდესაც ხარ დეცენტრალიზაციის, ანუ მუნიციპალიტეტის დეცენტრალიზაცია და ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობასთან ახლოს უნდა იყოს და უნდა აკეთოს ის საკეთებელი. ანუ
თვითმართველობამ თვითონ უნდა შექმნას პრობლემები და თვითონ უნდა გადაწყვიტოს ამ ქედან გამომდინარე ვერტიკალმა არ უნდა ჩაერიოს თუკიდან საგადოცვლილებში. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი და ადრესატი ალბათ მიხვდება, ვისაც გავაკეთე აქცენტი. არის მეორეც კიდევ სამართლიანობის საკითხი და მე გურის მოამბეშიც ვთქვი ის, რომ და თქვენს მიერც იყო გურის ნიუშიც იყო ის სტატია, რომ ნაციონალები დღესაც წამყვანა სერიოზულ თანამდებობებზე არიან. ვამბობ იმასაც, რომ დაუსჯელობის სინდრომი არის და ანუ სამართლიანობა უნდა აზრდეს და მინიმუმ დაცული უნდა იყოს ის ადამიანი, ვინც ამ ბრძოლაში მონაწილეობს და დღესაც დაუცველი არის და ეს ყველაფერი, ეს ატმოსფერო შისთესავს გარკვეულწილად მოსახლეობაში და ასე არ შეიძლება, არ უნდა იყოს მართული უკრაინი და რაღაცები და რაღაცა დივერსიული აქტივი და საშინელება რაც ხდება სასაფლაოზე მამის და ეს რა ვიცი საკადრო შულებში ვინ ერევა? ა? საკადრო ცვლილებებში ვინ ერევა? საკადრო პოლიტიკაში, ზემოდან. არა, გარკვეულწილად იყო მესიჯები იმისა, რომ მე, არა, რამნიშვნელობა აქვს, თუმცა ჩვენ ყოფილი პარტიის ზედა ეშელონებიდან იყოს არები განხორციელებული, ანუ ახალი საგამბლოს თავმჯდომარესთან, თავმჯდომარესთან. კი, და დაადასტურებენ, არ არის პრობლემა, რომ ანუ გადაწყვეტილება, ფრაქციის გადაწყვეტილება სიტყვაზე არ ვეთანხმები და ვეთანხმები კერძო ამ ეს პირი ну გარკვეულწილად კადრებში ეს პირი გვიდა. ну არის ესეთი რაღაცა. განეწყენებული პოზიციიდან ხორცობთ საუბარი მაქვს უფრო განმარტოთ. ფაქტზე და თანამდებობაზე. ვათხე გავიდა, ანუ რაც თვითმართველობის არჩევნებში ჩადო, ვათხე გავიდა, მე ვიყავი უმრავლესობის წევრი. ამ 8 თვის განმავლობაში, ну იყო გარკვეული კითხვები, მე ვაქტიურობდი საგრებულოში, საგრებულოში ვაქტიურობდი აქტიურად. იყო ბიუჯეტის დამტკიცება. უბრალოდ ბიუჯეტზე აი ბიუჯეტის დამტკიცება საბოლოო გადაწყვეტილება მიმაღებია. ანუ არ გაიზიარეთ ჩემი მოსაზრება. ბიუჯეტის შემოთავაზებაში 2014 წლის ნოემბრის მდგომარეობაში არაფინანსური აქტივები, არაფინანსური აქტივების ზრდაში იყო 9 მილიონი ლარი. ერთ-ერთ ობიექტზე, ანუ კულტურის სახლის მშენებლობაში. არაფინანსური აქტივები რომ გამომარტო, ეს არის ქონება, ეს არის მუნიციპალიტეტის ქონება, ან უნდა შექმნა, ან უნდა ააშენ, ან უნდა იყიდო. ანუ ეწერა 5000 ლარის ქონება, ანუ აქტივების ზრდაში, ანუ შევიძინეთ ქონება. მე ვამოდი, როცა თანხა არის ამასად გაცემული ქონების შეძენაზე, არ უნდა იყოს. არც საგრებულო მაშინ უმრავლესობას არ დამეთანხმა და რაღაც ფოს მაჟორში გაკეთებ და მივიღეთ ბიუჯეტი. სხვათაშორის ის ბიუჯეტი მივიღეთ, რომელიც 20 დღის შემდეგ მოხდა ბიუჯეტის ცვლილება. იმ ცვლილებაში შემოტანილი ცვლილებაში იყო ესეთი რაღაცა, რომ წარმოადგენს აი ქონების გადასახადიდან შემოსავლების ზრდაში ქონების გადასახადიდან წარმოადგენენ მატება 15000 ლარს. ანუ ქონების გადასახადიდან 15000 ლარს ნიშნავს მინიმუმ, ანუ ქონების გადასახადი არის ერთი, რომელიც ადგილობრივ ბიუჯეტში 1% ადგილობრივ ბიუჯეტში ირიცხე. მინიმუმ 1% ახლა 15000 ახლა 1.5 მილიონი ქონება არ ქონდა მოძიებული შესაბამის სამსახურს და აქ ქონდა აღრიცხული როდესაც 29 დეკემბერს ბიუჯეტს ამტკიცებდით. როგორც შეიძლება 1.5 მილიონი ქონება იყოს დავალული და 20 დღის მერე გამოჩნდა 1.5 მილიონი და აგერ ქონების გადასახადი. ანუ ადასტურებთ რომ თანამდებობის გამო არ მიგიღეთ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თქვენ არ მოგცეს თანამდებობა, არ ქონდათ ხელფასი როგორც გამგებლის მოადგილეობის დროს და ამის გამო არ მიგიღიათ გადაწყვეტილება პარტიის შეცვლაზე. არტის მაგის გამო არ მიგიღე მე პიტამ და ვასაუბრ და ჩემი პრინციპები და გამომდინარე ანუ საგიღი რომელიც დავაღენე საგებულს არ იქნება მართლა ასანძანდება დონე ზუსტად ეგ იყო მისი გადაწყვეტილების მიზეზი ბიუჯეტი მე გავაგრძელებ ახლა თქვენ შეიტანეთ ეს ბიუჯეტი ხოთ ჩართული იქნებოდით მომზადებაში ხო თავიდან ბოლომ და ძალიან კარგია რომ ჩოყადაურის თემას მიუბრუნდით და მადლობას უკეთე ამისთვის ბატონ ირაკლის ჯობი ასეთ თემებზე ვისაუბროთ და ხალხს გავუმართოთ უფრო გასაგებენაზე, ვიდრე თქვათ იუია და ტელევიზია და უამრავი ეთერი მიდის ამაზე, სამართლიანობის აღდგენა, ასე შემდეგ, ამაზე დროს თუ ინაკლებოდა და აღარდავთ ნაოდელეთერში, რა თქმა უნდა უკეთეს იქნება, რაც შეეხება წლევანდელ ბიუჯეტს და გამარტავთ თუნდაც რებუსად ნათქვა 9 მილიონს, რომელსაც ბატონ ირაკლი ახსენებს. ესე იგი, ჩოყატაურის ბიუჯეტში, აი მე ვამბობ იმას, რომ თქვათ უამრავი ადამიანი გვისმენს, რომ ხალხისთვის გასაგები იყოს. ესე იგი 2015 წლის ბიუჯეტი გაიზარდა 187000 ლარით, ესე იგი თითქმის 200000 ლარით და ნიშანდობრივი და ძალიან აღსანიშნავი და სასიამოვნოა ის, რომ ადგილობრივი შემოსავლებიდან უნდა გაიზარდოს ეგ და ეგ არ იქნება დამატებული ტრანსფერი. პლუს ამას
2015 წლის ბიუჯეტი სახელფასო ფონდიდან გამომდინარე შემცირებულია 166000 ლარით. აი, მოიკელით? არა, სახელფასო ფონდია შემცირებული, და ესე იგი წინა წელსაც შედარებით სოციალურ პროგრამებს ხელფასები ვის მოაყოლებოდა? ხელფასები არ მოაყოლა შტატების შემცირების ხარჯზე, მაგრამ ეხლა შტატები შემცირეთ? რა თქმა უნდა. რამდენი შტატი შემცირეთ? არ ვიცი ზუსტად, მაგრამ შტატები შემცირდა. პლუს ამას ჩვენ IPF-ში დამატებული შტატები არ შედის თქვენს როგორ შედის, მაგრამ მთლიანობაში შტატები შემცირდა სახელფასო შტატების, ის რა ქვია, შტატების შემცირების ფონზე მოხდა ამ თანხის გამოთავისუფლება, ესეც რა თქმა უნდა მიმართება იქეთკენ, საიდანაც იქნება უფრო მეტი, თქვა, ნაყოფიერი, აქედან გამომდინარე და ახლა შევეხები კულტურის სახსაც, ეხლა ამ პარალელურ თემას კულტურის სახთან მიმართებაში ახლა დაიკარგა რაღაც თანხა უამრავი ადამიანს, ჩემთვისაც როცა ჩემთვისაც დასმულა კითხვები და უამრავ ადამიანს აქვს ებადება, ხო? არაფერი ისეთი არ მომხდარა, პირდაპირ გეუბნებით, აითვის რა იმ მოგებულმა ფირმამ, ნუ სადღაც 55000 ლარამდე და მიიღება ჩაბარების აქტი არსებობს, რა სამუშაო შეასრულა. მიიღება ჩაბარების აქტები, როგორ ფორმდება ამას თუ გავითვალისწინებს? ეგეც სადაო თემა. მე გეუბნებით და პასუხისმგებელი ვარ, რომ 55000 ლარის სამუშაო იქ შეასრულებულია და ჩამოვიდეს და ნებისმიერ ექსპერტმა შეამოწმოს, რაც შეეხება იმ პადაგებულ 454000 ლარს, რომელიც თქვა წაღებული ჰქონდა მას ავანსის სახით მუნიციპალიტეტის გამგებლობასა და საზოგადო კომპანია არჩორის გაფორმდა ხელშეკრულება, გეგმა, გრაფიკი და ახლა მინდა ყველაზე მთავარი დავასრულო ეგ თემა და ყველა მინდა იცოდეს, რომ ჯარიმა დაკისრებული აქვს და ავიღეთ აქედან 32000 ლარი, შეგვიძლია დავითვალოთ, 17383 ლარი ჩამოირიცხა იანვარში, 49343 ლარი თებერვალში, 49343 ლარი იგივე თანხა ჩამოირიცხა მარტში. ველოდებით ასევე გარკვეული თანხის ჩამორიცხვას აპრილში, ასე რომ 150000-მდე, ესე იგი 450000, და თითქმის ერთ თანხა განახევრებულია უკვე, ჯერ ტენდერიც არ გამოგუცხადებია კულტურის სახლზე და აი როცა ტენდერი დასრულდება, თითქმის 9000-ზე მეტი თანხა სადაზღვო კომპანია არც გასტუმრებული ექნება. აი მე გეუბნები და ხსნი და ვასრულებ. აი როცა უკვე ტენდერი დაიწყება, წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ეგ არის გეგმა გრაფიკი გაწერილი. ფინანსობაში გარანტია ახლა მეტი გარანტია, ანუ როგორც კი ტენდერი. არა, გარანტიაზე ვსაუბრობ, ზუსტად იმაზე ვსაუბრობ, გაბედნათ რომ გარანტია არის ის, რომ როცა ეგონა ადამიანებს, რომ ვიღაცამ შეჭამა ეს ფული, ჯერ როგორ შეიძლება, რომ შეიჭამოს ეს ფული, მე ვერ ხვდები ახლა, აიღო და წაიღო სადმე. კარგი, შემდეგ ის რა ქვია, გადაირისხა და არ დააბრუნებენ. გეუბნებით კონკრეტულად, ციფრებით შეგიძლიათ გადაამოწმოთ 32000 ლარი, 17000 ლარი, 49000 და 150000 ლარამდე. 150000 ლარამდე. არის ჩამორიცხული ახლა თითქმის 9000. გეგმა გრაფიკი იდეალურად ზედმიწევნით ასრულებენ, ზედმიწევნით ასრულებს სადაზღვო კომპანია თავის მოვალეობას, ასე რომ უკვე 9000 აქვს ჩამორიცხული ტენდერს გამოაცხადეთ, დაახლოებით ერთ თვეში დასრულდება ტენდერი, შემდეგ აფორმდება ხელშეკრულება, კიდე რაღაც თანხა იქნება ჩამორიცხული და მუშაობის პროცესში ახლა მოგეხსენებათ, რომ წელს კულტურის სახლზე არის გამოყოფილი 700000 ლარი, იმ 454000 ლარს წლის ბოლომდე სრულად ამოვიღებთ, ამის გარანტია არის და ამის გარანტია არის უკვე ის, რაც ხდება ჩოღატაურის მუნიციპალიტეტსა და იმ სადაზღვო კომპანიას შორის თუნდაც დღემდე. თქოს ხო ინფორმაცია გაქვთ ბატონო? არა, მე არა, ინფორმაცია არის სინამდვილე, ამაზე და არა, ვიტყვი ამთავასთან დაკავშირებით, ნუ ნამდვილად მე 20 დღეში ისა რა ქვია, ვისაუბრე და თამაზია სამნიშნოთ ბიუჯეტი გაიზარდა, ნამდვილად გაიზარდა და თქვი ადგილობრივი შემოსავლების გარდა ეგ არის ძალიან მისასალმებელი. ამის გადასახადიდან, ანუ 15000 და აქსენი ეს და ხო? ასევე გაიზარდა ბიუჯეტს კარგად რომ ჩავხედოთ, ჯარიმებით და სანქციების მუხში გაიზარდა. ნუ ესეთ მუხლებში გავზარდეთ ჩვენ ბიუჯეტი. ახლა რაც შეეხება იმ ყმადაღებულ თემას, ასაც ქვია, ისე რა ქვია, კულტურის სახის მშენებლობა. აქ არის პირველი თემა არის, რომ ხელშეკრულებაშიც და სატენერო დოკუმენტაციაში იყო ნახსენები უპირობო საბანკო გარანტია. აქ უკვე საუბარია და ბატონი თამაზის საუბრობ, ჩვენ პირობად ავტენ, რომ რაღაც აღმისთოს თემდე იქნება ეს. უპირობო საბანკო გარანტია ნიშნავს უპირობოდ უნდა არანაირი პირობა ეგრევე უნდა მოიტანოს, ეს ერთი თემა. რაც შეეხება კიდევ
გამოქვეყნებულ ისა რა ქვია მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი ირაკლი კუჭო ამბობდა იმას რომ ანუ იმ პერიოდში როდესაც მომზადდა პროექტი კულტურის სახლში მაშინ მე გავხდი გამგებლის მოადგილე და ვადასტურებ მეც ვიყავი გამგებლის მოადგილე ბატონი კი თამაზე გამგებლის მოადგილე სასწრულა ხელშეკრულების ფორმა წამოვიღე ეს არის ხელშეკრულების პროექტი იდეალური პროექტია ა პროექტის მინდა გითხრათ ერთი რაღაცა მეორე მუხლის 2.7 პუნქტი. უბრალოდ როგორი კარგია. დასაბუთებული აუცილებლობის საჭიროების შემთხვევაში მიმწოდებელს შეუძლია შემწყდვეტ წარუდგინოს წინასწარი წერილობითი თხოვნა ავარცის გაცემასთან დაკავშირებით. და არ უნდა დაგისაბუთოს, უნდა დაგისაბუთოს მიმწოდებელმა, რომ ახლა მჭირდება ავანსი აუცილებლობის შემთხვევაში და უნდა მოგწეროს. შემდეგ მე 2.8 პუნქტი. მიუხედავად შესაბამისი წერილობითი დასაბუთებისა, შემსხვდელი უფლებამოსილი არ დააკმაყოფილოს თხოვნა ავანსის გაცემას, ანუ შეიძლება დააკმაყოფილო თუ არ მოგეწონა დასაბუთებული. ამის შემდეგ თუ დადებდი პასუხი, ამის შემდეგ ითხოვ შენ უპირობო საბანკო გარანტიას. ანუ მე მაინტერესებდა, მე აქცენტი გავაკეთე, რატო გასა ავანსად თანხა თუ კომპანია ვიცი, ანუ რა დასაბუთებულობის აუცილებლობის წერილი. თუმცა როგორც დეპუტატი ამბობს, თავიდანვე ამ კომპანიასთან დაკავშირებით კითხები არსებობს. ხო, რატო გაიცა? მე ამაზე ვთქვი აქცენტი გაკეთებული, რატო გაიცა? რატო გაიცა? ახლა მე გეტყვით. დავასრულე. აქედან არის კიდევ მე მაგ წამოღებული კომერსანტ ჯესთან ინფრასტრუქტურის მინისტრის ელგუჯა ხოკრიშვილის იმდროინდელი განცხადება, სადაც ამბობს, პიტარი მე ახლა ზოგადად შინაარს ვიტყვით, რომ ჩვენ ვიღებთ ბანკის მიერ წარმოდგენილ საბანკო გარანტიებს ავანსის გაცემასთან და ამ თემას დაგიტოვებ და კი ვიღებთ ბანკის მიერ წარმოდგენილ, არა სადაზღვეო კომპანიის მიერ წარმოდგენილი. ამ ვითარებას კი სადაზღვეო კომპანიამ წარმოადგინა საგარანტიო. თუმცა წერია ხელშეკრულებაში ეს უნდა იყოს საბანკო. კი, საბანკო. ანუ აქ ითქვა რომ ეს ჩვენ სადაზღვეო კომპანიის მიერ ვერ ვენდობთ, იმიტომ რომ არ არის ეს ინსტიტუტი ისე განვითარებული რომ 500-1000 შეიძლება გააკეთოს. ხო, ამიტომ მე დავსვი ეს საკითხი, რატომ გაიცა ავანსად, როდესაც იდეალური ხელშეკრულების იმ დროინდელი სატენდერო კომისიამ იდეალური ხელშეკრულების პროექტი მოამზადა. ეს არის ძალიან კარგი პროექტი, მაგრამ ეს არის იურიდიული დოკუმენტი, მაგრამ ამის აცილება იყო. მე არ ვიცი ახლა რა აუცილებლობა და კომისია მეკეთეთ და დავასრულოთ კულტურის სახლის თემა. ბატონი რაგი მაშინ მზადდებოდა, როცა ეს დოკუმენტი მზადდებოდა ბატონი რაგი მაშინ იყო ჩემი მოადგილე. ჩემი კარები მისთვის გია იყო და აუცილებლად მე მარტო წმითქვია ეგეთერში და თუნდაც დააფიქსიროს რაიმე თემაში ჩვენ ერთმანეთთან წინააღმდეგობა თუ ქონდა. ამიტომ მე როგორც პირველი პირი მაშინ რა თქმა უნდა მოადგილეებისთვის ძალიან დიდი თემები მქონდა მინდობილი და დათმობილი, ასე რომ ბატონო ირაკლი თქვენ მხრიდან მე პირდაპირ გეუბნებით რომ უხერხული ამ თემაზე საუბარი, თუნდაც იმიტომ რომ აი ჭოღადაურში ასეთი გრანდიოზული რაღაც დოკუმენტი მუშავდებოდა და აი თქვენ მაშინ არ გადაიკითხეთ თუნდაც ეს და ეს პრობლემა მაშინ ვერ დაინახეთ. აი თუნდაც თან კონკრეტული კითხვაა დასმული. ჩვენ შეგვიძლია ავანსის სახით სხვადასხვა კანონში დევს, კანონში დევს ავანსის სახით შეიძლება გაიცეს 70%. გასაგებია. და გაცემული იყო ნახევარი. და რატომ სადაზღვეო საფუძველზე როცა საბანკო გიწერიათ ხელშეკრულებაში? ხომ არის გასაგები? კი. ვсё, ამოჭურათ ენა. რატომ სადაზღვეო როცა ხელშეკრულებაში გარკვეული წერია საბანკო? მოითხოვა, ფიბე, ეგეც არ იყო პრობლემა, კანონ დარღვევა არ იყო არანაირი. არიყო არანაირი კანონ დარღვევა, ეხლა თუ ვისაუბრებთ, რომ იყო კანონ დარღვევა და არიყო კანონ დარღვევა, მაშინ დაიხედეთ, ამაში და მარტო. არა, როგორ ხელშეკრულების ეს არის იურიდიული. ხო, ანუ მაგას გულისხმობ, ეს არის იურიდიული დოკუმენტი, რომელსაც ხელს აწერს, ანუ მას დემოგრაფიკიც მოყვას ფათაშორის, ხელს აწერს გამგებელიც და ის კი ბატონო, ენდელაძე და ბატონო ენდელაძე თქვენ გაგაცნობთ. ეს ნიშნავს, რომ ეს ყველა მუხლე უნდა იყოს იურიდიული ძალისა, ხო? ანუ უნდა შემოსულიყო წერილი მუნიციპალიტეტში აუცილებლობის გამომდინარე, რომ ჭირდება ავანსი 1.9 მილიონი.
და როდესაც ხელშეკრულება 8 დღეში შენ აძლევ ავანსის თანხას, რა უცნობელი პირობა იყო ხელშეკრულების დადებიდან ამის გაფორმება. არის ეგრევე შემოსული და ახლა მე მაგით ადამიანთან თავი ზოგადად წამოვიდა. არა, მესმის. მესმის რომ შეიძლება ავანსი დაცემულია უკვე. აი 16 და რაღაცა რიცხვებით მანიპულირება შევეშალ, თორე მე მივალთ იქამდე რომ რიცხვებზე ამბობთ ხა ჩვენ დოკუმენტზე. არა, ეგრევე დოკუმენტზე და არსებობს დოკუმენტი, რომელიც შემოვიდა ამის შემდეგ და იყო მოთხოვნა და აბსოლუტურად აკეთა ყველაფერი კანონიერად. ხონდა თუ არა თქვენ ამ დავასრულებ ამ თემას უბრალოდ. თქვენ პირადად ინფორმაცია რომ ამ კომპანიას ჰქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები, რომ ამ კომპანიის მიმართ არსებულა შეკითხვები ამ ეთერში თან რამდენჯერმე დეპუტატმა თემურჩკოს რომ აქტუალურად იყო ჩართული ამ საკითხი. თქვა რომ კომპანიის მიმართ შეკითხვები არსებდა პირველივე დღიდან და როცა კომპანიამ გამოიმარჯვა, მან მოიკითხა ამის შესახებ ყველაფერი და სამწუხაროდ ტენდერთან დაკავშირებით ვერ გახდა ვერაფერს. ეს არის დეპუტატის სიტყვები, სადასტურებდა რომ პრობლემა კონა თუ კი დავსრულებ შეკითხვას, თუ კი პროიცოდით რომ პრობლემა ქონდა კომპანიას, რომ ის მოთ შეკითხვები არსებობდა მითუმეტეს დენთან და განსახლების სამინისტროში რაღაც უკანონო თანხებზე იყო საუბარი, მოგვიანებით დააკავეს კიდეც ეს ადამიანი. რატომ მიეცით ავანსად თანხა ასეთ კომპანიას? რატომ მიეცით? არის ცოტა უხეშად დასმული კითხვა და მაშინ ჩამოვაყალიბე თავი და მოვიდე. თუ კი ქონდა საშუალება რომ არ მიეცით. არა, არა, რატომ მიეცით? ახლა უკვე მე პირდაპირ გეტყვით. ეხლა ბატონო თემურჩკოვასელს მე კომპანია როცა გამოიმარჯვა ეგ მოხდა, ორჯერ ჩატარდა ეგ ტენდერი სხვათა შორის. პირველი გაუქმდა, შემდეგ ჩატარდა კიდევ და შემდეგ მოიგო იგი. აი პირველი გამარჯვების შემთხვევაში დაურეკენ ბატონ თემურ და ვაცნობე და ვიცი თერჯოლა თუ რომელიღაც რაიონი ახსენა სადაც დაფიქსირებული იყო და იქ იკითხა და თუ არ ვიცი ზუსტად ხო ეხლა შეიძლება შემეშალოს. და საკუთრში იყო, მაგრამ პირდაპირ გეუბნებით რომ კომპანიის მისამართიც არ ქონდა, მე ციტირებ ბატონ თემურის სიტყვებს. კომპანიის მისამართი არ არსებობს დაფიქსებული მისამართზე, მან ჩვენი ერთად შეგვიძლიათ კარგად ნახოთ. კი ბატონო, ბატონო, მათ არ უნდა ასვლა თვითონ განმარტავს, ეხლა მის სიტყვებზე განმარტავს, მე გავაკეთებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე გავაკეთებ იმაზე განმარტებას, რომ შემდეგ ხდება ასეთი რამ, ტარდება ტენდერი, ეხლა ეს რა ვიცი, ეხლა ხალხისთვის რამდენად გასაგები იქნება. სხვადასხვა დისკვალიფიკაცია მივეცით ჩვენ პირველად მეორეჯერ ჩატარებულ ტენდერზე ამ კომპანიას, მაგრამ იმის გამო კი არა რომ იმედი არ ქონდა შეასრულებდა თუ არ შეასრულებდა, მაგრამ კანონი იმის შესაძლებლობასაც არ გვაშვებს. კომპანიას რომელსაც დისკვალიფიკაცია მიეცით შემდეგ ხელშეკრულების გაფორმება აგრეში მიეცით ავანსი? არა, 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 სულ სხვა რამეს მომა, ამიტომ უნდა დავასრულო. ჩვენ მივეცით დისკვალიფიკაცია კომპანიას, იქედან გამომდინარე ჩვენ ვერავის არ ვაძლევთ ამას სააგენტო წვითავს, შესყიდვების სააგენტო. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი არის უბრალოდ გამფორმებელი და რაღაც შემსრულებელი და არა გადამწყვეტის როლში. შესყიდვების სააგენტო წვითავს ერთპიროვნულად ამ ყველაფერს და იქიდან გამომდინარე რომ მომდენო ფირმა მუჩივლა იმ ფირმას, რომელიც არის ეს თემა ჩვენი მკითხველისთვის მაყურებელს ძალიან ნაცნობი, იმიტომ რომ არა, არ არის ნაცნობი, ეხლა მეუბნებით რომ რატომ ეს ფირმა არ ქადაგნ მომისმინე მეუბნებით, ეხლა ორი წუთი ზოგან რომ ესე იგი რატომ ეს ფირმა მას არ არა დისკვალიფიკაცია მიეცე ფირმას და 10 დღის შემდეგ ხელშეკრულება გაუქმდა. როგორ ხელშეკრულების გავიდა ასლაბარა ხელშეკრულებაში წერია რომელიც აქვია წარმოთქმული აა დავანებო ხელშეკრულების გაფორმება ახსენე წეგან და მე ამას ვთქვი ხელშეკრულების გაფორმებას დავანებოთ თავი ის რომ საბანკო გარანტია ხელშეკრულების გაფორმება ახსენე წეგან თქვენ და არა არა მე გითხარით გარანტი თანხის მიცემაზე მაგრამ ქალაქის მიცემაზე წეგან ხო მე ერთი თემა არ დამისრულები აქ ითქვა ასეთი რაღაცა რომ ანუ ის სადაზღვევო კომპანია აბრუნებს თანხას ახლა მე მინდა უფრო ცოტა ფინანსურად ახსნა ეს პროცესი ანუ 2014 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში ეს საკრებულოში არის წარმოდგენილი. კი. ანუ კულტურული ობიექტების მშენებლობაში 9 მილიონი ძირითად აქტივებში არის ასახული. დღეს რომ გავიდეთ უკვე შესრულებული ანგარიში, დღეს რომ გავიდეთ ახლა იმ ტერიტორიაზე, უნდა იდგეს 9 მილიონი დაუთავრებელი შენობა. ადგას. ვიცით. ხო, არასწორად ასახული. ახლა მეორე ვარ, შემოდის ეს თანხა, ხო? ანუ იმას აქვია. სადაზღვევობას შემო საინტერესოა სად უნდა აირიცოს? თუ შეგვიძლია ჩვენ საუბრის პარალელურად გავუშვათ. ხო, სად უნდა აირიცოს? კადრები კულტურის სახლში. ხო, სად უნდა აირიცოს ეს თანხა? შემოსულებებში არ შეიძლება ამის არის. იმიტომ რომ ერთი და იგივე დანიშნულების თანხა, ანუ 500,000 ხო შემოვიდა 2014 წლის ბიუჯეტში შემოსულებებში. იგივე თანხა 2015 შემოსულებებში ხო არ იქნება? საინტერესოა სად ასახავს საფინანსო სამსახური ამ თანხას? სად ასახავს? ხო, აგიცაო, აი ფინანსური ირაკლი პირდაპირ გეუბნები რა, უკვე ძალიან ისეთი თემა რამდენჯერმე აგიხსნეს ეს ყველაფერი ფინანსისტებმა თქვენ და ეხლა საერთოდ ეხლა გაიგეთ რამე ბატონო ირაკლი რა თქვა, ნამდვილისთვის იქნება აბსოლუტური გაიგეთ. არა, არის სერიოზული. არის სერიოზული. აი გუშინო მე დაგისვათ რა არის სერიოზული. გეტყვით ხელშეკრულებაში რომელიც გარკვეული წერია რომ საუბარი არის
რაზე? საბანკო გარანტიის არსებობაზე. საბანკო გარანტიაზე არსებობა, თუ შეიძლება. მე გესაუბრები, ვერა გავიგე ამას გესაუბრები ძალიან კარგად. რომ საბანკო გარანტია უნდა არსებობდეს, თუმცა თქვენ სადაზღვაო გარანტიით, სადაზღვაო გარანტიით საზოგადოებისთვის გაუგებარიანი და ამიტომ თქვა. გასაგებიანი გეტყვით რომ აუშენებელია კულტურის სახლი. რეალობა ესეც, საკმაოდ ცუდი მდგომარეობაა. კი ბატონო, მაგრამ გაკეთებულია უამრავი. თუნდაც სოციალური თემი დაიწყე და აი ჩვენ დროს თუნდაც 2013 წელს ახლა ჩვენ დროს დროები და არ გამოყო, რა თქმა უნდა და უხერხული ამაზე ლაპარაკი 760 არა მგონი შეიძლება არა 2013 წელს მდგომარეობა 13 წელზე ყველაფერი კარგათაა ხო? არა 13 წელზე ასე თუ თქვათ სიყვაზე მომა სოციალური ფონდი დაიწყე ხო? თქვა და ერთ პრიორიტეტად დავასახელე გადაცემის დასაწყისში 776 ოჯახს თუ გაეწია მძიმე ეკონომიკურობებში მყოფებს თქვათ დახმარება 2014 წელში გაეწია ესე რა ქვია 88 ოჯახს, ესე იგი ისა რა ქვია, 788 ოჯახს. ესე იგი 200 ოჯახით მეც, რა თქმა უნდა, წელს კიდე უფრო მეტი მატება, აი თუნდაც 13 ოჯახს გაეწია 2013-ში, თქვათ, სახლის შეკეთების და გამაგრებითი სამუშაოებისთვის 20000 ლარი, 27000 ლარი 2014 წელს, 2015 წელს უფრო მეტი. ორივე იყავით, აუცხოთ, უნდა კითხოთ, სკანდალური აუდიტი სამსახურის დასკვნა. იცნობთ ამ დასკვნას ბატონო თამაზი. არ ვიცნობ ამ დასკვნას. სახელმწიფო აუდიტის დასკვნა არ წაგეკითხავთ, რომელიც უშუალოდ თქვენი მუშაობის პერიოდს ეხება. ჩემი მუშაობის პერიოდს. 2013 წელს. 2013 წლის ეს დასკვნა გურიანი უშის გამოქვეყნა ამაზე დიდი ხანია საუბარიმდი საკრებულოში ნაციონალურმა განხილვაში თხოვს. გავიგე გურიანი უშ კითხულობა ასე თუ ისე და დასკვნა აღმადაღებული დასკვნა 2014 წლის ბოლოს უკვე ეს დასკვნა გამოქვეყნებული იყო. ეხლაც შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე გურიანიუს კომზე და აი ეს დასკვნა და რა დასკვნა ხო მნიშვნელოვანი რა არის 18 გვერდიანი დასკვნა მნიშვნელოვანი არის ის რომ გარკვეული წერია ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში საფინანსო დოკუმენტაციებს ავსებდნენ ფანქრით არ ხდებოდა აღრი სხვა დოკუმენტების ბევრი რაღაცის მონახულება აქ დადო ეს დასკვნა სახელმწიფო აუდიტი სამსახურმა ხო დასკვნაც რო ადადებელი არის ცით ეს არის გამოქვეყნებული სახელმწიფო აუდიტის ვებგვერდზე შეგეძლიათ ნახოთ თქვენ იცნობთ ბატონო ირაკლი კი და რა პოზიცია გაქვთ ამ ყველაფერზე თქვენ მუშაობთ იმ პერიოდში? კი ბატონო, ახსნი ახლა დეტალებში ახსნი ამ დასკვნას თუ მაგის საშუალებით. კი ბატონო, იმიტომ ეს არის საკმაოდ საინტერესო და როგორ რაღაცა იცი, კი თქვენი საუბრეთ აქ როგორ ფაქტით იყო, ანუ იყო მაგალითად თავარი წილში გადარება ხელით იყო, არ იყო ელექტრონული ვერსია. ფაქტით რომ შეიძლება ნებისმიერ საშუალებას. ახლა გასვალისინებულია რომ კადრების სპეციალ გადამზადებისათვის საჭიროა. აქ იყო კიდევ როგორი რაღაცები, იცი, ანუ რა ძირთად აქტივებში სიტყვაზე ხარ იგი რა ქვია პროექტის ღირებულება არ შეიყვანე ან ტექნიკური უცოდინარობასთან გვაქვს საქმე კონკრეტ შევსებული დოკუმენტაცია იმ საფინანსო სამსახურთან რომლის ხელმძღვანელი ერთი და იმავე თანამდებობაზე მუშაობდა 10 წელი შეიძლება მეტიც კიდე თუ არ მეშლება თქვენ ფიქრობთ ტექნიკური არ ცოდნა და ტექნიკური არა ტექნიკური და ასეთი დასკვნისთვის ახლა მე პირდაპირ მეუბნები კი შეცდომა ამას ვაღიარე უკვე თემა საითქმებს კი ბატონო დღესდღეობით იმ სამსახურში მომუშავე აბსოლუტური სრული უმრავლესობა დღესაც მუშაობენ კონკურს გავლენა მაინტერესებს კითხვა ხო შეიძლება საკონკურსო კომისია მაინტერესებს რა გასაუბრებაში კაის ტექნიკური რაც იყო მასთან მესმის კანონების სოდა აი რა ის დამუშვა კითხვები ამ დოკუმენტი წარმოდგენილია აუდიტის დასკვნა ვარყოფითი და რა დაუსვა ეს ძალები დაუსვა რომ სამსახურში დადებითი საკრებულოზე არ განიხილავთ ამ საქმეს ნაციონალური მოძრაობა აყენებს დიდი ხანია საკრებულოზე აუდიტის დასკვნის განხილვა კი ბატონო ეს დააგენა ნაციონალურ მოძრაობამ საკრებულოს თავმჯდომარემაც ხარი დაუჭირა ამ თემას როგორც ვიცი საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ განიხილა მაგრამ მე ვერ ნახე ატვირთული დასკვნა რომ ჩვენმა ფრაქციამ შემდეგ მინდა დავწერო და ჩვენ მოვიწვიო მე გეტყვით რომ პირდაპირ მოატეხავთ ბატონო ირაკლი და ხალხონადო ამაზე აჟიოტაჟ არანაირი პრობლემა არ არის იქ ფაქტის შევსებული და ასე შემდეგ ხა თუ კი შემოვიდა აუდიტის სამსახური იქ დაფიქსირებული იქნება აუცილებლად თორემ ჩემთვის ნამდვილად იქნებოდა ცნობილი ეხლა ოპოზიციის მხრიდან ძალიან ადვილია საუბარი ყველაფერზე
არანაირად სერიოზული გადაცემებზე ლაპარაკი არ არის სერიოზული გადაცემებზე საუბარი არ არის სერიოზულ გადაცემებზე აი ძალიან სერიოზულ გადაცემებზე თუ არის ლაპარაკი მაშინ უნდა მივიდეთ კრიმინალამდე ვიღაცა უნდა აგოს პასუხი აი თქვენი ეგრე საშუალო ნამბო აკოლაფებს რომ პასუხს არ აგებს ამიტომ იმ სერიოზულ გადაცემებს ანგელი არ ეკნებოდა რა თქმა უნდა და როცა შემოდის ნებისმიერი აუდიტი სამსახური თუ მაკონტროლებელი ორგანო რა თქმა უნდა ეგ შენიშნებს და ეგ ჩაულებები მუშა პროცესია რომ თქვენ ხართ განგების მოადგილე ქვეყნის წელი ასრულებთ განგების მოზე გირჩეთ რომ ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი არ გამომეპარეთ კიდევ მინდა თემის გაშლა არა გამომეპარა გამომეპარა იმიტომ რომ მეგეუბნებით რომ იქ რო დაფიქსირებული ყოფილიყო რაიმე ისეთი ძალიან ტენდენციური და ესე ძალიან ცუდი ფაქტი მე აუცილებლად მესონინებოდა ამის შესახებ მიუხედავად იმისა რომ ვისაუბროთ რომელ პოლიტიკაზე როცა აღმოჩნდა ეთერში გაიყო რომ განგების მოვალების შემსრულებელი განგების მოადგილე არიცნობს დასკვნას რომელზეც ძალიან ბევრი დაიწერა და არა მარტო გურიანიოში და ყველა მედია საშუალება ამაზე წერდა 2012 წელს ბოლოს საკრამო კი და ძალიან ბევრი ნიუანსი 98 გვერდზე და ეხა ამ გადაცემაში ნამდვილად არ არის მაგის დრო 98 გვერდზე თუ მარტო ის სერია ერთი წინამდებარ რო ფანქრით ისევოდა ეს დანარჩენი პრობლემა არ იყო ძალიან კარგი დასკვნა მოგვია იმას რა ვია აუდიტს გავშალებინა ეს თემა თუ შეიძლება რა ვიცი დოკუმენტაციის ფანქრით შევსებოთ ეს კარგია თუ შეიძლება აი ის საფინანსო ორგანოებში მუშაობდნენ 2012 წლის კადრები და ახლა აქ იყო დასკვნები დასკვნა არის 2012 და 2013 როცა მე და თამაზი ვიყავ ვიღებ იმ პასუხის გეუბნებაც ნუ რაც არის აუცილებელი ბატონ თამაზი არის მაგრამ ერთ დეტალზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ უკვე 2000 წლის 2000 წლის შემოსულებმა შეადგინა 5,840,000. აქედან 82% იყო სახელმწიფო ტრანსფერებიდან. გადასახდელი იყო 5,860,000. 61% იყო ხარჯი. ხოლო 19% იყო არაფინანსური აქტივები. ეს არის ანუ 2012 წელს გაუკეთებიათ ნაკლები, დაუხარჯოთ მეტი. კი ბატონო. ხო, ახლა გადავხედოთ 2013 წლის. შემოსულებები არის 8,367,000, 87% ტრანსფერი, გადასახადებში 8,287,000 არის, 85% ხარჯი, 95% არის არაფინანსური აქტივების და ანუ 2013 წელში გამოკეთებია უფრო მეტი, ვიდრე დაგვიხარჯა. არ დავა, თამაზე იმას გადაწყვეტილება მისმრა. ის რომ ჩემთვის მაგალითად პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან შემაწუხებელია, რომელსაც ამ დასკვნას ბატონი თამაზი არიცნობს და ფიქრობ, რომ სხვათა შორის არაფინანსური აქტივების ზრდა 2012 წლიდან შედარებით ორჯერ გაიზარდა, ან ორჯერ მეტი რაღაცები შევქვენით და გავაკეთეთ. აგი რა კარგი იქნება რომ ბატონს ურავსაც მოიწვიოთ პირდაპირ ეთერში მით უმეტეს. არ მოდის ჩვენთან ეთერში. აა ეგ სხვათა ჩვენი რჩეული კადრია, რომელიც დღეს აუდიტის სამსახურში. აა ჩემი რჩეული კადრი არ არის. სხვათა შორის ძალიან საინტერესო თემა და მე მინდა. ჩვენია და ესე რომ ბატონ შორის თემურჯულასაც და ჩვენი რჩეული შეული არ არის, ჩემი რჩეული კადრი ის რომ ზურავს ლაძი არის გამოსტივი სამსახურში რა თქმა უნდა ეს არის აუდიტი სამსახურში კი ბატონო რა თქმა უნდა კი ბატონო და ადამიანი არ გაულია კონკურსი არ ეხებოდა ვირა თქმა უნდა აბსოლუტურად აბსოლუტურად გამოსტივი კადრი მაგრამ არ არის ეს ვიღაცა გადაწყვეტა რომ ეს კაი ადამიანი შეული აღნიშნავს იმას კარგი ადამიანი არ არის ამაზე საუბარი კარგზე და ცუდზე თავია პროფესიონალი იყოს ახლა ცუდი რა თქმა უნდა ცუდი ადამიანი არავის არ შეამონებს მაგრამ თავალია პროფესიონალი მის ახსენებენ დოკუმენტაციას როგორ ფანქრი თავსებენ დოკუმენტაციას პროფესიონალს შეესწომა მოდის ყველას აბსოლუტურად არის თქვენ შეესწომა არ მოხსულია აგ საუბარი არის ის სახელმწიფო სამსახურზე სასაგებია სახელმწიფო სამსახურზე მაგრამ ასე და უნდა მოიგეს შეესწომა ჩვენთვის ის სახელმწიფო სამსახურზე ნესმის დოკუმენტებს საუბრობთ გასაგებია ამიტომ თქვენ თავარი ადამიანებს არ მიადგეს კონკრეტულად ზიანი და ასე შემდეგ რომ შეესწომა მოვა ყველა ადამიანები ვარ და რაღაცა ასო გამოგრჩება რაღაცა სიტყვა გამოგრჩება წინადადებაში რაღაცა გამოგრჩება აბა ეხლა ვერ გავიგე ვინ არის შეუცნობელი ამ ქვეყანაზე გამარკვიეთ და არ შეჭია თქვენ რამე თქვენ გაზეთ სხვა ციკლზე ამ რაიმე შეცდომა არ გამარულა ტექნიკურ შეცდომაზე და კონკრეტულად კი ბატონო ხოდა ისე გაიბარება თქვენ ჩვენთანაც გასაგებია და საუბარი შეგიძლიათ ხო და ჩაწერო ახალი ხო მეს არა არა ეგ რასისულელია ასეთი რა მაგწებოდა დასაშვებია ახლა დასაშვები ყველაფერია ამ ქვეყანაში ხო ამიტომ ხაზავენ ხოლმე რა როცა შეეშალოთ მე არა არა ასეთი რა მოგვიყო მე ამ თემას უფანარი გაგზელება მოყვება და მე პირდაპირ ვამბობ რომ ყველაფერი არის ისე უბრალოდ რა თქმა უნდა მე ვამბობ რომ ყოს ამას ითხო საკრებულოში არსებული ოპოზიცია უკვე ორი თვე კი ბატონო რა პრობლემა არის მოითხოვოს ოპოზიციამ და მოყვეს გაგზელება მე რა ვთქვა ხო კი ბატონო იმედია ორი თვე გავიდა უკვე და
ეს მოთხოვნა მაინც შესრულდება. ჩვენ დროც იწურება ბატონო ჯაკლისთან მაქვს შეკითხვა. ისე გამოდის რომ 2013-ში ყველაფერი კარგად იყო, მაშინ როცა თქვენ ხელისუფლების მუშაობდით, 2014-შიც ნახევარი პერიოდი ალბათ სანამდვილეო, ეხა თანამდებობაზე აღარ არის და ცუდათაა ყველაფერი. 2013 წელი იყო ეწოდებული კოჰაბიტაციის პერიოდი, მაშინ პირველი პირი თვითმართველობის ორგანული კანონის თანახმად იყო საკლებულოს თავმჯდომარე. გამიგე? ჩვენ ვიყავით აღმასრულებელი გოლი, ჩვენ შევედით პირველად ბატონი თამაში შევედით და შემდეგ ორი მოადგილე შევყევით. ანუ უდიდესი საპასუხისმგებლო გარდამავალი პერიოდი იყო და მე ამ პერიოდში აქცენტებს ვაკეთებდი, ანუ გავაკეთებ საქმეზე. იყო კი იყო გეთანხმებით გადასკომა, მაგრამ ეს იყო ანუ ფრთხილი პროცესი. დღევანდელ დღესთან შედარებით დღეს უკვე ბურთისა და მოედანი. ბაღებსაც აშენებდით, რომელსაც კარები ჰქონდა და კედლები არა. 2000 თქვენ პერიოდში ეგრეთ წოდებული გარემონტებული ბაღები ინტერნეტის ქალბატონ რონატო მინდა გითხრათ, რომ ეს ბაღების თემა მე საკლებულოს თემაზე ორჯერ დავაბე. რომელი თემა დააყენა დორჯები ბატონო ირაკლი? აი ესე იგი გაკვირვებას, გაცუფრებას ნორმალა როცა პროექტის ავტორებთან ქონდა პირდაპირი კონტაქტი, აი თქვენთან შეთანხმებით და პროექტი ყველაფერი და თქვენთან შეთანხმებით გაბრუნდა პირდაპირ მოგანდებ ეგ საქმე თქვენ? აბსოლუტურად კონტაქტი ჰქონდათ მასთან, ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ, რა ვიცი ახლა თქვენ ჰქონდათ კონტაქტი და თქვენ არ ყვებდით და მე ამისთვის არ მეცალა ინსტიტუტისთვის და თქვენ გენდობოდით თავიდან ბოლომდე, აბსოლუტურად ყველაფერს კურირებდით თქვენ და რა შეიტანეთ საკრებულოზე ახლა გამალო ნუ გამოუჩეთ რომელი თემები შეიტანეთ, რომელსაც თქვენ კურირებდით? კი ბატონო, კურირებდით და ახლა რა შეიძლება მაგის თემა ამოწურე ვირაკი მე და თქვენ ამეთეში ვერ ვისაუბრებ სამწუხაროდ. ეს უკვე ბევრი თქვი ამას ამ დაკავშირებით. გავაგზავნე. აი, რასაც ვამბობ, საინტერესო არ არის? საინტერესო არ არის, როცა. კი ბატონო, საინტერესო თემა. კერძო საკუთრებაში არსებული ბაღი გარემოდა. ბაღებს შეეშვათ გეუბნები. ბაღი არის ხო სახელმწიფო ბალანსზე ორი ბაღი. საუბარია სამეფო ბაზაზე შუაგანა. ბაღებს შეეშვათ გეუბნები. კი ბატონო, მესმის ამ ყველაფერში ამას ხო ამას თქვენ კურირებდით რა? არა, მე გაგიხსნით ას კურირებდი. ანუ ტენდერი გამოვაცხადე, ანუ აბსოლუტურად ყველაფერს. იმ ადამიანებთან ურთიერთობას აი თქვენ ბატონი დავით ჩარაშიძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ წესდახში შეიძლება შეგვრები ვარ და დეტალურად გადიოდით ამ ყველაფერს თქვენ. მაგრამ როგორ არის ეს? პრიორიტეტის დოკუმენტს ამზადებს შესაბამისი სამსახური, ანუ ინფრასტრუქტურის სამსახური. პრიორიტეტებს ეს რეალურად აქტივაც პრიორიტეტებს დოკუმენტებში ანუ ამზადებს. კი ბატონო, ბაღები არის პრიორიტეტი. ანუ ამზადებს იმას, რომ ეს სიტყვაზე მიძახე შვაგანაღებაში მჭირდება ბაღი, რომის ღირებულება ამდენი. კი ბატონო. აი ზოჩი მჭირდება ბაღი, ახალი ბაღი რომ აი ეს ყველაფერი დოკუმენტი მოამზადა ინფრასტრუქტურის სამსახური. ეს პროექტი დოკუმენტი მიიღო საკრებულო, გააგზავნეს თბილისში და თავრობამ დააფიცა. ჩამოვიდა დამკიცებული. ანუ სხვა სიკარზე საკუთრებად შევიტანე ხო? ხო, ამოდი, რომელ ანუ საკუთრებაში არ ქონდა და ის ბაღია სარემონტო. არ დაინტერესებულ ხართ. როგორ არა მე მაგ საკუთ დავაყენებ კაცო მაშინ ვიყავით. ოცა ვიყავით. და მე რა თუ დააყენეთ, თუ იგივე არა, როგორ დავაყენე ეკოს პირდაპირ კაცო, ეს რა ქვია, მე და საკრებულოს თავმჯდომარე როცა ვიყავით თბილისში და ჩამოვედი და შემდეგ იქ მაშინ საკრებულოში სხვა შორის წინა საკრებულოსთან არანაირი პრობლემა მე არ მქონია რამდენიმე ადამიანის გარდა. აუში ყველა, რა იმიტო, ადვილად გადმოვიდნენ. და სხვა შორის მადლობას ვუხდი მათ, იმიტომ რომ საქმეს არ შეეშალა ხელი. მადლობას ვუხდი პირდაპირ გეუბნებით მათ, რომ საქმეს არ შეეშალა ამ ხელი. დიანოგაში რომ რაიონში საქმე გაკეთებული. ხო, დავამთავრო და შეკეთე. და ეს თემაც დავაწერო. თქვენ თუ კურირებდით? დავანებოთ ყველაფერს თავ, ვიღაცამ დაგვაბრალა, ვიღაცა შუაში ხო? არა, ახლა გუბერნატორი, არა, მე გუბერნატორმა თქვა იმ დროინდელმა რომ მე არ შეშევარ. ამ თემას არა, როდესაც მიხვედით, აი ძალიან მაინტერესო, როდესაც მიხვედით და ნახეთ. ეგრეთ წოდებული გარემონტებული ბაღი, როდესაც აქ მარტო კარები. არა, არა, არა. არა, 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 მაგას არა, არა, თვითონ საკმე. ეგ იყო უკვე გარემონტებული პროცესზე წავედი. თქვენთვის პრობლემა არ ყოფილა? ძალიან შეკითხულობთ. როგორ არის? და რა დააყენეთ საკრებულოზე ეგ მაინტერესებს. საკრებულოზე დავყრი, აი რატო არ იყო კედელი და რატო იყო ბაღი? ვინმე ეს პროექტი თქვენ არ მიგიღეთ? არა, მე სამიყა პროექტი მიღება ჩაბარეს სპექტრული ჯგუფში არ ვიყავი კაცო მე. ანუ აი გადაგა გავახსენებ ზუსტად. კი. ირაკლი ძეებს. ხო იცით რომ ამიტომ გეუბნები. შეიძლება ბაღების თემას მეკითხა. აი იმიტომ რომ ჩვენ მოუცადეთ დღეზე და ამ ყველაფერს აკონტროლებდი თქვენს ეგმისტერნი და ამას ვერ ვაპოვ თქვენ და როგორც კი მოიტანეს ის და მიღება ინსპექტორების ჯგუფმა მიიღო ეგ ბაღების პროექტი, მეორე დღესვე უკვე თუნდაც რიცხვებით გადავამოწმოთ და შეგიძლიათ გადავამოწმოთ. ინიშნებით თქვენ გნიშნავთ უბრალოდ საგრებულო ნიშნავდა მაშინ საგრებულო თავმჯდომარე ამახსოვს ინსპექტორების ჯგუფის ხელმძღვანელად და მანამდე ხართ
სატანდერო კომისიის თავმჯდომარე, მაგრამ იცით რომ დღე-დღეზე უნდა იყოთ ინსპექტირების ჯგუფის ხალხი და ამიტომ პირდაპირ ყურირებას უწევდით ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ კი არ გადანაშაულებთ ამ ყველაფერში, უბრალოდ თქვენ არ გესმით რაღაც თქვით. თქვით რომ რაღაც ყველაფრის თქმარში გვარ. რისი თქმარში? რისი თქმარგი? რისი თქმარში? აი გეუბნებით პირდაპირ. ყურირებაში რა ზუსტად? აი გეუბნებით, ეხლა რა იურისტის? აი მე გეტყვით რა პირდაპირ რა. აი როცა ჩავედი თბილისში ინფრასტრუქტურის სამინისტროში, როცა მოგთხოვეს ამ პროექტები თქვა 2013-ში დაიხარჯა სიყვაზე ამბობ თქვა 2 მილიონი ლარი, ხო? ეხლა მშენებლობის ძენ დაას თქვა და ის ხო რომელიც თავის ხო ამას პასუხცემდა და ამბობდა რომ ის არაფერს შუაში იყო და ასე დარიცოდა. როგორ არიცოდა ეხლა ძალიან კარგია რომ მასთან მიშდი პირდაპირ ეთერში და როგორ არიცოდა და უთხარი კიდეც ეს რა ქვია ციფნარის სკოლის გახსნაზე პირდაპირ უთხარი მას რო პასუხისმგებლობა უნდა ეღო მასაც გადაშორის და ამას უღურებდა უამრავი ადამიანი. უნდა ეღო მასაც, იმიტომ რომ ჩვენ გეუბნებით პირდაპირ და აქედან ჩავეტანეთ პროექტები, ერთი სამი დამასრულებინეთ 10 მილიონის პროექტი, რომელიც არ ჩაუდანია, არ ნახოს და მე მგონი ოზურგეც არა. არა, მე რას ვამბობ, იცი? აი სიდან წამოვიდა ერთ თემა, მიზეზი ხომ უნდა ვიცოდეთ. აი მე რო ბოლოში უყურებ ყველაფერს მომხდარს, საიდან წამოვიდა იმას ვსმენ? 10 მილიონის პროექტი. კი ბატონო, შედეგი გაინტერესებს, მაგრამ საიდან წამოვიდა ერთ თემა 10 მილიონის პროექტი ჩავიტანეთ და გაკეთებული იყო ხა ძალიან მოკლე დროში გქობდნენ უბრალოდ. მოკლე დროში გქობდნენ. სადაფექტო აქტების კეთება, სადაფექტო მოგეხსენებათ, არის პროექტის წინა საფეხური რა და ახლოვებით თანხის დათვლა და იქ არ არის დაზუსტებული არცერთი კონდენცია და არცერთი საფეხური და ამიტომ 10 მილიონის პროექტიდან ჩვენ მე გავიჩიე თქვა პრიორიტეტად დაბის პირდაპირ გეუბნები მე შემოხაზე და დავტოვე ინფრასტრუქტურის სამინისტროში გუბერნატორს დავუტოვე პირდაპირ მაშინ გუბერნატორს ბაზის ეს დაბის ბაღების გაერთი ისა რა ქვია რეაბილიტაცია ისიც რა და მაყურებელი არ იცის არის ეს ძალიან ვრცელი კიდევ ერთხელ მინდა აუხსნა რადგანაც ხო ხომ ისაუბრო ჩვენ გადაწყვეტილი დრო იწურება კი ბატონო რას ყურირებდა ირაკლი ახობაძე რომელიც ხო თქვენი მოადგილე და თქვენ იღებთ თუ არა პარტიები არა ეს კი არის რა ქვია და დანაშაული ყურირებდა და კეთილი გაგებით მას ვავალებდი და მას ქონდა აბსოლუტურად კონტაქტი იმ პროექტის ავტორებთან რა პროექტიც გაკეთდა მაგრამ ჩვენ უკვე წავედი გრაფიკა ჟარგონით ვინიშდენ რაღაცეებზე იმ იქიდან გამომდინარე რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მოცავ. ხდებოდა მარტო კარები, რომელსაც კედელი არ ექნებოდა. თუ პროექტი მანიცო. არა, პროექტი რომ ახლა მე არ ვიცი, ახლა ზუსტად ირაკლი რა იცოდა, მაგრამ გეუბნები პირდაპირ. არა, აბსოლუტურად ყველაფერში. ახლა კარები ქცდებოდა მარტო რო ასე მუჩავიციკლები. ეს ირაკლი მიცოდა რომ ბოლომდე ვერ სრულდებოდა, თქვათ. რაღაცები იქ ჩახედული, ახლა ხარჩაგდის ხოს, რო ჩახედოს, ხარჩაგდის ხოს, ყველა ვერ გაიგებს ბოლომდე. აუ, იქ ძალიან ისეთი თემა ირაკლი ყურირებდა ამ ყველაფერს, მაგრამ ეს იქცა არ ვიცი მე გადაწყვეტილება ვინ მიიღო თბილისში, გარდამავალკროდნენ და ამასაც დაესმება წერტილი დასრულდება ის ბაღები როგორც საჭიროა და არავინ არ არის რაიონს რომ არიცნობდა ისეთ ადამიანმა რომ მიიღო გადაწყვეტილება ეს იქედანა თუნდაც ნათელი რომ ამაღლების თემში ერთ სოფელში ორი ბაღის რეაბილიტაცია არ უნდა შეეწერათ ინფრასტრუქტურის სამინისტროს. გასაგებია, მაგრამ მე ჩემი წინადადება წარმოგიდგენი იქ და გუბერნატორის ყველა და ყველაფერს მეტი როგორ არის. კი, აი ბატონი რაკი და ჩვენ შემიძინავება რა იმ პერიოდში გამომიღავე იმ პერიოდისათვის უკვე გამგებელს ყავდა სამი მოადგილე მე ძირითადად ვიყავი მებარა ტერიტორიული ორგანოები ანუ წმულებულები და სოციალური საკითხი ბაღები და აიპიები ებარა მე სამი მოადგილეს ქეთევან სიხარულიძეს და ინფრასტრუქტურა და ფინანსები მისი დასკვნა ბატონი ქეთევანის აკრებულოს ყველაფერი კარგად ხო ფინანსები რა შეიძლება როგორც ტენდერის კომისიის თავმჯდომარე ჩავატარე ტენდერი მოიგო არ ვიცი ხობი როგორ არის რა კომპანია მოიგო ჩამოვიდა დიახ ვიყავით კი მე აქეთ არ გასულა აქეთ ხარეს გავედი იანეულში ხა გავედი და ითქვა იქ ოფიციალურად ითქვა რომ ეს არის ამორტიზირებული შენობა და ზრია რა ქო ანუ ეს საკითხი დავაყენეთ კითხეთ ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს ამორტიზირებული შენობის რეაბილიტაცია კი არ უნდა ყოფილიყო უნდა ყოფილიყო დაშლა და ახალს კეთება, რომელსაც 20000 და კი არა ყოფოდა, ყოფოდა სიტყვაზე 80000 და ეს თემა და იყო, მაგრამ ეს გაკეთდა როგორ რაღაც ეს სორათავოს ბატონთავაზი რომ 10 მილიონის ღირებულების პროექტი 10 მილიონი დროდან ამდენია, ამიტომ ქერჩო ხატავს მოიცავდა ეს აბსოლუტურად ყველაფერი მაგარადებული. გაკეთდა უხარისხოდ გაკეთდა. ეს ფაქტი გვაქვს. არა, არა, პირდაპირ გეუბნებით, არა ვინც არ უნდა და იანეულის ბაღის რეაბილიტაცია გეუბნებით, პირდაპირ 10 მილიონის პროექტი არის მთელი რაიონის ყველა სოფლის გაკეთება. ჰა? დაგაცალე? დაგაცალე. როგორ დადამასავს ინფრასტრუქტურის ამიტომ უკვე გადაწყვეტ
განაპირობა მიიღო. რადგანაც ბაღებზე იყო საუბარი, შემდეგ იქ იყო სამკლებულო, იქ იყო რაღაცა რო, თქვა, ბალშევს უკეთდებოდა. მე თქვა, ვარ სიტყოდი, ჩვენ შეგვეძლო. ეს არ იყო დიდი პროექტები და 20000 ლარზეა სულ საუბარი, და 30000 ლარზე მაგას სოფლების არის თქვენგან გაგზავნილი, მე მაქვს ეს დოკუმენტი, რომ მიმჭირდება ამ სოფელში. კი, სამგვენი პრობლემები. თქვენი მიერ გაგზავნილი დოკუმენტი არის მოაზრა ინფრასტრუქტურის ამას საუბრობ. ანუ მოაზრა ინფრასტრუქტურის სამსახურმა და გამგებელობა და საკრებლოს თავმჯდომარე წარადგინა. ხო, ანუ ამას საუბრობ. ეს იყოს ამას საუბრობ. ამას საუბრობ. დაარჩი რაღაცაზე. ეხლა ბათუმდას ბაღის ქუჩებზე, ეხლა პირდაპირ ის არა ხუია, დაბის ქუჩებზე პირდაპირ მეუბნები, ეხლა თანხა რო არის გამოყოფილი სიყვაზე ვამბობ. თქვათ ერთ ქუჩას ყოფნის, თქვათ ვაგზავნით დაახლოებით მონაცემს ჩვენ 150000 სადეფექტოები წინასწარ პროექტი რო გააკეთებ, ნუ პროექტის ფული უნდა გადაიხადო, ხო, წინასწარ მიგაიკეთებს, ეხლა საჩუქრა და 150000 ლარის პროექტს, ხო? შემდეგ ჩამოდიან პროექტის ავტორები, ის ჩამოდის ან 100000-ზე, ხო ასეა? ან 100000-ზე ჩამოდის, ან 160000. ეს ისეთი მომენტია, ვერ გაჩვდი. საორია დასრულდეს ყველაფერი და დამთავრდეს ისა რაღია კარგი თუ რაღა თუ ამ თემაზეა საუბარი საერთოდ პროექტები ეს არის ძალიან რთული თემა ქვეყნისათვისა ძალიან რთული თემა ჩვენ ამაზე ჟურნალისტო გამოძებას ვამზადებთ როგორ აკეთებენ ჩოხატაურში პროექტებს ვინ აკეთებს ვისთვის აკეთებს და რეალურად რა ჯდება პროექტები და რეალურად მე მაგალითად მე ვეკუთ მეც საკმაოდ ძვირს ვიხდით მე ვეკუთ მეც ძალიან მალე შემოგთავაზებთ ამ საკმაოდ ძალიან კარგი ძალიან კარგი მე ვეკუთ მეც ჩოხატაურში ვინსკი პროექტს აკეთებს აი ყველასთვის დამიძახი და მითქვია რომ აი გააკეთეთ ყველა და გაიყევით და გააკეთეთ ეხლა ეგ არ არის დიდი არმია რამდენიმე ადამიანია 3 4 5 და ეგ ერთი გამორჩა და შემდეგ იმასაც დაუძახე და ზოგი ვთქვათ ნაკლებად იყო ჩახედული ამ საქმეში მაგრამ ერთმანეთს ეხმარებოდნენ და აკეთებდნენ ამ ყველაფერს მე არავინ კონკრეტულად მე ამით იმის თქმა მინდა რომ მე არამირჩევია ვინმე ვინც კი ჩოხატაურში ამის მოწმეა ყველა დაუძახე და ყველას უთხარი გააკეთეთ ყველამ გაიყევით ყველა კი ბატონო ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი განცემის დრო ამოიწურა მე ველოდები ძალიან მალე საკრებულოს ხდომაზე იმედია ეს მოხდება ბაღების საკითხის განხილვას, რომელიც თქვენ დაგიკითხეთ, რა მოხდა? სხვათა შორის აღნიშნულთანაც დაკავშირებით დღემდე იძიებს ფინანსური პოლიცია ამ საქმეს და იმედია მალე დასრულდება ეს გამოძიების შედეგები, უბრალოდ ჩვენ ვიცით, ანუ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, რომ პროექტის ავტორმა განაცხადა, რომ მას უთხრეს, მან გააკეთა ისე როგორც ადგილობრივმა ხელისუფლებამ უთხრა, თუმცა ეს არ არის დადასტურებული ინფორმაცია, როდესაც ძიება დამთავრდება, მე ალბათ გამოქვეყნება კიდევაც ჩვენებები და ვნახავთ რეალობაში რა მოხდა, როგორ მოხდა და ვის რა პასუხისგებლობა ჰქონდა, რა შეეხება დასკვნას აუდიტის სამსახურის, მე ბატონო თამას გირჩევთ, რომ აუცილებლად წაიკითხოთ, იმიტომ რომ იქ თქვენი თანამშრომლების საქმიანობაზეა საუბარი და თქვენ გისურვებთ დაწუნებული ვარ იმაში რომ აღარ განსაკუთრებული არ არის აუდიტის დასკვნაში და ამას დავანახებს მომავალში რა ვიცი გამგებელი ასე არ ფიქრობს მინდა გითხრათ მას ჰქონდა კომენტარი ამაზე გაკეთებული საკმაოდ განსაკუთრებულია მე გისურვებთ წარმატებებს ორივე ხო შეიძლება რომ განსხვავებული აზრიც ჰქონდეს რა თქმა უნდა შეიძლება გისურვებთ წარმატებებს ეს ხო გადაცემა კვირის თემა ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ პარასკევს